სამი წლის ტყუპები ლევანი და დავითი პურის ერთადერთ ბოლო ლუკმას უყოფენ ერთმანეთს. ბავშვები შიმშილისგან გონებას კარგავენ. ამის მიუხედავად თავისთვის არ იმეტებენ პურის ნატეხს და ცდილობენ ერთმანეთს შეაჭამონ. ღმერთო, რამხელა მადლია ამ ანგელოზ ძმებში. ჭედლიშვილების სახლი ხანძარში დაიწვა. სამი წლის ტყუპები ვერ მიხვდნენ, რატომ წაართვა ხანძარმა მათ საყვარელი სათამაშოები, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი. ამ პატარა ანგელოზებს ერთი წყვილი თბილი ტანსაცმელიც კი არ შემორჩათ. ზამთრის ყინვაში სიცივისგან კანკანებენ ბავშვები და დამწვარ ნივთებში იქექებიან, რომ იქნებ ცეცხლს გადარჩენილი თბილი ჟაკეტი ნახონ. მაგრამ სამწუხაროდ ვერაფერი ნახეს. სიცივისგან გაყინული და დამშეული ბავშვები ცხელ ჩაისვამენ. ესაა მათი ერთადერთი საუზმე, სადილიც და ვახშამიც. ღმერთო, ეს ხომ საშინელებაა. აი ასე ტელთან მიიტანა პატარა ხელები ამ ანგელოზმა ვედრების ნიშნად. ტყუპი ძმების ერთადერთი ოცნება ახლა საკვები და თბილი ტანსაცმელია. ნუთუ ჩვენ, ქართველებო, უცხონი ვართ ამ პატარა ანგელოზებისთვის. ისინიც ხომ ჩვენი პატარა სამშობლოს შვილები არიან. გაყინული ძმები ერთმანეთს ეხუტებიან. ბავშვების ერთადერთი იმედი ახლა მხოლოდ თქვენ ხართ, კეთილო ადამიანებო. ახლა ის დროა, როცა მთელი საქართველო უნდა გავერთიანდეთ ამ ანგელოზების გადასარჩენად.